არის რელიგიური საკითხი. ჩვენი პრობლემა იმაშია ქართველების ცნობიერში. ჩვენ ბევრი ღირსეული თვისებები გვაქვს, მაგრამ ბევრი ისეთი თვისებები გვაქვს, რომელმაც ჩვენ მრავალგზის კისერი მოგვატეხია. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარმა იესო ქრისტემ გვითხრა, რომ გაყავით საერო და სასულიერო ხელისუფლება კეისარს კეისრისა და ღმერთს ღმერთისა, ჩვენ ერთი გვაქვს მაინც. გაერთიანებული გვაქვს, ველოდებით რაღაც ის გახსნას, ღვთისმშობელი დაგვიფარავს, ღმერთი ჩაერევა, ღმერთი არჩევნებში არ ერევა. საარჩევნო უბანთან უფალი არ მოვა რა. და ისევე როგორც არც მიტინგებზე არ შეკრიბავს ღმერთი ახლა რა. ღმერთი არის ისა რა ქვია, ყოვლისმომცველი ნოუმენალური გონიარი და ნუ ახლა თუ იმასთან რაღაცა ურთიერთობას დაამყარებ და ქრისტიანობა ხო არჩევანია საერთოდ.